მოგესალმებით, ამ ეტაპზე ჩვენს ცენტრში მკურნალობას გადის 70 COVID ინფიცირებული პაციენტი. გუშინ ჩვენ მქონდა კარგი დღე, დაახლოებით 14 პაციენტი გავწერეთ ბინაზე, უბრალოდ ორი გადავიყვანეთ COVID каранტინში, დანარჩენი გადაწერილი არიან გამოჯანმრთელებული ბინაზე. დღის განმავლობაში დაგვემატა რამოდენიმე ახალი პაციენტი, რეანიმაციურ განყოფილებაში მკურნალობას გადის 14 პაციენტი, აქედან 3 არის კრიტიკული. იმყოფებიან მართვით სუნთქვაზე, მათი მდგომარეობა ჯერ კიდევ რჩება მძიმე. თუმცა რაღაც გარკვეული დადებითი დინამიკაც გვაქვს პაციენტებთან, ზოგიერთი მოხერხდა რამოდენიმე პაციენტის მართვითი სუნთქვიდან მოხსნა, მათი მდგომარეობის კვეთრად გაუჯობესება, რაც რა თქმა უნდა სასიამოვნო ფაქტია. არა, 3-ია, 14 პაციენტი არის მძიმე, თუმცა კრიტიკულად ითვლება 3 პაციენტი, რომელიც იმყოფებიან მართვით სუნთქვაზე. გარდაცვლილზე მეკითხები? კი, არა, გასუკვირას გარდაიცვალა ჩვენთან ერთი პაციენტი, რომელიც იყო ლოგინად მწოლიარე პაციენტი, სამწუხაროდ მას ჰქონდა თავისი თანხლები დაავადებების სიმსივნური პათოლოგია, წლების წინ დიაგნოსტირებული, ჩატარებული ქირურგიული ჩარევა, სხიური და ქიმიოთერაპია, მრავლობითი გართულებებით, რაც ახასიათებს ტუმორულ დაავადებებს, ანუ მრავლობითი მეტასტაზებით მთელ სხეულში და სამწუხაროდ ოჯახის წევრისგან დაინფიცირდა ეს ქალბატონი და მისთვის ეს ინფიცირება უკვე აღმოჩნდა ცალავალი. ქალბატონი, როგორც ხართ თქვენი ცენტრისთვის, აი რამდენი ადგილია COVID ინფიცირებული და საწოლი გამოყოფილი? რამდენის მიღება შეგიძლია? ჩვენ გვაქვს 75 ადგილი COVID ინფიცირებული პაციენტებისთვის გამოყოფილი კლინიკაში, აქედან 17 სარეანიმაციო საწოლი და დანარჩენი ზოგადი პროფილური საწოლი. აი დათვლა როგორი არის, მაგალითად აი თუ არის მომართვიანობა იმაზე მეტი, რამდენიც შეგიძლია თქვა მიიღო? COVID ცენტრში რეალურად ვერ იქნება, აქ ყოველთვის პაციენტები შემოდიან შეთანხმებით, აქედან გამომდინარე შესაძლებლობებზე მეტი დათვლა ვერ ექნება COVID ცენტრში, ესე არ მოდის თავისით პაციენტი, COVID ინფიცირებული პაციენტი გამოყავს 112 ან საგანგებო სიტუაციების სამსახურს, ამიტომ თითეული პაციენტის მოხვედრა კლინიკაში არის უკვე გააზრებული, უკვე შეთანხმებული, ამიტომ ეს როგორც ურგენტულ კლინიკებს ახასიათებს, რომ ესეთი დიდი დატვირთვა და ნაკადის უმართვადი ნაკადის გაჩენა არ ხდება ამ დროს არც ერთ კლინიკაში ზოგადად. აი, 14 რეანიმაციური პაციენტი ამაზე რომ ვისით მასები ძლიათ გაასაგია, ძირითადად ყავს რამოდენიმე პაციენტი გადმოყვანილი აფხაზეთის ტერიტორიიდან, აი ერთი ქალბატონი, რომელიც გამოჯამთელდა COVID-ზეც მოვიდა უარყოფითი პასუხი და ეს ქალბატონი ყოველას ყურადღების ცენტრში იყო, იმიტომ რომ იყო ძალიან ძიმე, იმყოფებოდა ხანგრძლივი დროით მართვით სუნთქვაზე, უკვე კომპენსირებულია მისი სუნთქვის უკმარისობა, აპარატის გარეშე სუნთქავს და დღეს ხვალ რეჟიმში მის ბინაზე გაწერას გეკმავთ. თქვენთვის რომ იყოს ახლა შეიძლება დეტალებია, მაგრამ 24 ქულით ფასდება მაქსიმალური დაზიანების ხარისხი ფილტვის და ამ ქალბატონთან ჩვენთან შემოვიდა იყო 23 ქულა. ანუ პრაქტიკულად 100%-იანი დაზიანება იყო ფილტვის ქსოვილის. შევძელით ამ ქალბატონის აი ესეთი მართლა რაღაც ყავს ესეთი პაციენტები, რომლებსაც 17, 18, 20, 22 ქულა აქვთ ფილტვის დაზიანების. ეხლა ამ ეტაპზე 3 პაციენტი იმყოფება მართვით სუნთქვაზე. ასაკი ძირითადად ყველაზე ახალგაზრდა არის 51-52 წლის პაციენტი, დანარჩენები ნუ მერე მიდის უკვე მაღლა, ამაზე და ახალგაზრდა არ ყავს. 51-52 წლის ყავს ერთი ქალბატონი, 57 წლის და მერე არის რამოდენიმე აჭარა, როგორც გითხარით, აფხაზეთი ძირითადად დასავლეთ საქართველოდან რამოდენიმე აქვს დაისის COVID ცენტრიდან გადმოყვანილი. აი ეს ძირითადად აჭარა და ეს გვაქვს 527 შემთხვევა და 6-ია გარდაცვალება. აი ამ მონაცემებთან დაკავშირებით ზარდია პრინციპში ქვემოთ არის ეს ზარდია. კი ბატონო, სტაბილურად ნარჩუნდება მაღალი ციფრები რამოდენიმე დღის განმავლობაში, პრინციპში ერთი და იგივე ერთ ნიშნულზე დგას ინფიცირების რაოდენობა. გარდაცვლილებს რაც შეეხება, მე მიდაგითხრათ, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი ზრდა გარდაცვალების ჩვენი გაგებით. თვალსაზრისით, რომ სამწუხაროდ ცუდი მოსასმენია შეიძლება ეს ინფორმაცია, მაგრამ ძირითადად გართულებები ხდება თანხლები დაავადებების მქონე პაციენტებში და ასაკობრივში. კონკრეტულად თქვენი კლინიკა, ცენტრი სამედიცინო რა გამოწვევების წინაშე და გამკოვიდის პერიოდში რა პრობლემებია
თქვათ შეცვლასაც ისურვებდით, აი თუნდაც მე პერსონალურად თუ არის საკმარისად გადამზადებული იმ ხარისხით, ანუ რამის შე თქვენ ძალიან გლობალურ საკითხებში ეხეთ ახლა ჩვენი კლინიკა ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დადგა, თუმცა ერთ-ერთი პირველი კლინიკა ვართ იმ კლინიკებს შორის, ვინც დაიწყო COVID ამბრძოლა ჩვენ აპრილის თვიდან ვართ ჩართული ამ პროგრამაში. გამოწვევა არის რთული, ძალიან საპასუხისმგებლო და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის ხებით და შევეჭიდეთ. ზოგადად არა მარტო ერთ კონკრეტულ კლინიკაზე აღებული, ქვეყანაში არის პრობლემა მედპერსონალის, იმიტომ რომ ამ დაავადებას ჭირდება სპეციფიური მუშაობა, ამ დაავადებას ჭირდება სპეციფიური მიდგომა, როგორც ექიმისგან, ასევე საშუალო მედპერსონალისგან. გარკვეული ცვლილებები მოხდა სტაფშიც, რა თქმა უნდა, მაგრამ გავართვით მე მგონი თავი და აბსოლუტურად ყველა პაციენტებს არ გებულოთ არავის გარდა COVID-ის. რა თქმა უნდა, ჩვენ გამოწვევა ეს იყო, რომ გადავკვეთით COVID ცენტრად და ვიღებთ მხოლოდ COVID ინფიცირებულ ან ცხელებით პაციენტებს, ვისი დიაგნოსტირებაც ხდება ჩვენთან. დადასტურების შემთხვევაში აგრძელებს ჩვენს კლინიკაში მუშაობას, ნეგატიური პასუხის შემთხვევაში ბრუნდება შესაბამის ლოკაციაზე პაციენტს. და ამ შემთხვევაში ელოდებით დღეს ან ხვალ გაწერას კიდევ ერთი აი ამ ქალბატონზე გეოვნებით, აფხაზეთიდან გადმოყვანილი ქალბატონი იყო 72 წლის არის თორცები, რომელიც ეს მართვის სუნთქვაზე იმყოფებოდა და უკვე რამოდენიმე დღეა მოხსნილია მართვის სუნთქვის აპარატიდან და პრაქტიკულად გამოჯანმრთელებულია, ბევრად უკეთესად ხდება თავს. ჯამში ადგილი გადაწვილეთ 5 და აი ეს მაჩვენებელი 527 ახალი შემთხვევა და პრინციპში 500-დან 600-მდე ვართ. აი ეს რისი, აი რა პროგნოზის გაკეთება შეიძლება? ზარდი ციფრები გვეუბნება იმას, რომ მოსვალოდნელია ციფრების ზრდა, შემთხვევების ზრდა და ჩვენ ეს ყვალდებულებს ვიყოთ უფრო ყურადღებით, მეტი მზაობა გქონდეს მოსალოდნელი პრობლემებისადმი და აკითხეთ. რამე ახალი თქვათ გამოცდილება მონალობის ახალი მეთოდი რამე ხო არ შეიცვალა? მიდგომები, მნიშვნელოვანი მიდგომები, რა თქმა უნდა, არ შეიცვალა, უბრალოდ მოიმატა ჩვენმა გამოცდილებამ. იყო პერიოდი, როდესაც ჩვენს ისევე როგორც მთელი მსოფლიო და ჩვენი კოლეგები ყველავი ყავით გამოცდილები ამ დაავადებასთან ბრძოლაში. ეხლა მეტად უფრო ნაცნობია ჩვენთვის მოსალოდნელი გართულებების ამოცნობაც უფრო მალე ხდება, უფრო რაღაც გაიზარდა, მოიმატა გამოცდილება უნარჩვევებმა, პაციენტთან ურთიერთობის, დაავადების გართულების პროგნოზი უფრო მარტივად შეგვიძლია და ადვილად გავაკეთოთ. ამ გამოცდილების მომენტებიდან გამომდინარე ძირითადი სიმპტომები ჩამოგვიყვანეთ, მაინც როგორ უნდა სიმპტომები რჩება ისევ იგივე როგორიც არის ჩვეულებრივი რესპირატორული ჩივილები, ცხელება, ყველა ის სიმპტომი, რაც საკმაოდ გაიშალა და გაიზარდა სიმპტომატიკა, პაციენტები მოდიან არაერთგვაროვანი ჩივილებით, განსაკუთრებით დაემატა ამ ბოლო დროს ეს სოფლიოშიც გაჭღებდა ზურგის ტკივილი პაციენტებს. შეიძლება საერთოდ არ ქონდეს რესპირატორული ჩივილი, თუმცა მოდიან ესეთი პრობლემით, რომ აქვთ ზურგის ტკივილი. ძირითადად ცხელება, სუფებრილიტეტის დონეზე დაბალი ცხელება, იშვიათად არის საწყის ეტაპზე მაღალი ცხელება 29-მდე, ყელის ტკივილი აქვთ პაციენტებს და ძალიან პათოგნომური ნიშანია ყნოსვის და გემოს დაკარგვა. რაც იდენტურია ჩვეულებრივ ვირუს და ვირუსის. კი, მაგრამ უფრო აქტიურად ვინც გამოსცადა ეს, ისინი ამბობენ, რომ ჩვეულებრივი ვირუსის დროს აი ესეთი მძაფრი არ არის ეს შეგრძნება, აქ პრაქტიკულად აგნოზი აქვთ პაციენტებს, საერთოდ ვერ გრძნობენ სულს.